საქართველოს მთავარი პროკურორის ყოფილი მოადგილის ლაშა ნაცვლიშვილის განცხადებით ნაციონალური მოძრაობისთვის არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში მოსვლის ერთადერთი გზა დესტაბილიზაცია და გადატრიალება. გოგა ხაინდრავამაც გააკეთა ამ თემაზე კომენტარი. მან ყოფილ მმართველ გუნდს ტერორისტული ორგანიზაცია უწოდა. სიცრუე და ძალადობა იყო და რჩება ამ პოლიტიკური გუნდის ნაციონალური მოძრაობის საფერნო ნიშანი და მათ პირდაპირ დაანესოს ჩვენ ვისრუებთ რუსთავი ორის ეთერით გამოქვეყნებული ეგზიტ პოლები და ამ სიცრუის შემდეგ ჩვენ ჩავიდენ ძალადობა ხალხის ნებაზეც მათ აქვს ძალიან ზუსტი ინფორმაცია ნუგზა ციკლაურმა დამარცვლით სიტყვას თვითონ რომ ისინი კატასტროფულად აგებენ არჩევნებს შესაბამისად გარანტირებული წაგების შემთხვევაში ერთადერთი მეთოდი რომლითაც ისინი შეძლებენ ხელისუფლების შეძლებდნენ ხელისუფლებაში დაბრუნებას ეს არის სახელმწიფო ხელისუფლების დამხობა ტერორისტული ორგანიზაცია მე არაერთხელ მითხოვს და წლების მანძილზე ამას ვიმეორებ ეს არ არის ბოლო დღეების ამბავი რაც ეს ორგანიზაცია გაჩნდა ამ ქვეყანაში მას მეორე დესტაბილიზაცია არის ამ ქვეყანაში ამ მცდელობა დღეს ხელეწიფებათ ამის განხორციელება რეალურად მაგრამ ყველაფერს გააკეთებენ ამისთვის ერთადერთი პასუხი ამაზე არის ქართველი ხალხის არჩევანი. ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს თავისი არჩევანი და დაამთავროს ეს ბოროტი სექტა.